სასტუმროების ქსელი მგზავრები ბაზარზე ფუნქციონირებს 2007 წლიდან. კომპანიის სტრატეგიას წარმოადგენს საქართველოს კურორტებზე სასტუმრო კომპლექსების მშენებლობა, სასტუმროსთვის დამახასიათებელი ყველა შესაბამისი ინფრასტრუქტურით, სასტუმრო ნომრების რეალიზაცია და სასტუმროთა მენეჯმენტი. ამ ეტაპზე კომპანიის მიერ აშენებულია და წარმატებით ფუნქციონირებს სასტუმრო ქალაქ ბათუმში, ბათუმის ძველუბანში, ასევე სასტუმრო კომპლექსი ბაკურიანში, რომელიც 5 მოქმედი კორპუსისგან შედგება. კომპლექსის ინფრასტრუქტურაში შედის რესტორანი, ბარი, მაღაზია, საცხობი, საცურაო აუზი, სპა ცენტრი, ბავშვთა გასართობი ცენტრი, ყინულის მოედანი და სხვა. ამჟამად ბაკურიანში მიმდინარეობს მე-6 და მე-7 კორპუსების მშენებლობა. 2012 წელს კი კომპანიამ დაიწყო სასტუმრო კომპლექსის განვითარება გონიოში, საქართველოს შავიზღვისპირეთში, ბათუმის საკურორტო ზონაში. კომპლექსის პირველი კორპუსი და რესტორანი დასრულდა მიმდინარე წლის სექტემბერში. ამჟამად კი მიმდინარეობს მეორე კორპუსის მშენებლობა. ჩვენი კომპანიის უპირატესობაა, რომ ჩვენ ვართ ერთადერთი კომპანია და ვართ პირველები ბაზარზე, ვინც რეალურად შექმნა სასტუმრო აპარტამენტებისაგან შემდგარი სასტუმრო კომპლექსი საქართველოში და ამ გამოცდილების საფუძველზე მუდმივად ვნერგავთ სასტუმრო აპარტამენტების მართვის სისტემებს და ვაუმჯობესებთ მის მენეჯმენტს. გვინდა რომ ახლოს გაგაცნოთ აჭარა, მისი ტურისტული პოტენციალი და შემოგთავაზოთ ჩვენი კომპანიის მიმდინარე პროდუქტი. გონიოში უძრავი ქონების სახით, როცა თქვენ შეგიძლიათ განახორციელოთ საუკეთესო ინვესტიცია, გახდეთ სასტუმროს ნომრის მფლობელი, დაისვენოთ და ისარგებლოთ სასტუმროს ინფრასტრუქტურით და პარალელურად სურვილის შემთხვევაში გააქირავოთ და მიიღოთ მუდმივად მზარდი შემოსავალი. აჭარა საქართველოს სამხრეთ-დასავლეთით მდებარეობს. ბათუმის აეროპორტი, რომელიც ქალაქიდან 5 კილომეტრში მდებარეობს და ქუთაისის აეროპორტი, რომელიც დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანიების ფრენის და დაბალი ფასების გამო ტურისტებისათვის საკმაოდ პოპულარულია. აეროპორტი ბათუმიდან 150 კილომეტრში მდებარეობს. საშუალო თბილი კლიმატით ხასიათდება. წლის საშუალო ტემპერატურა 17 გრადუსია. ზაფხულის ტემპერატურა 30-35 გრადუსი. ხოლო ზამთრის თვეებშიც კი თქვენ ხშირად შევხვდებით დღეებს, როცა საშუალო ტემპერატურა 20-25 გრადუსს აღწევს. აჭარის ცენტრი და დედაქალაქია ბათუმი, რომელსაც სამართლიანად უწოდეს შავიზღვისპირეთის მარგალიტი. ბათუმის გამწვანება და ღირსშესანიშნაობების მრავალფეროვნება ტურისტების აღფრთოვანებას იწვევს. ბათუმის სავიზიტო ბარათია ბათუმის ზღვისპირა პარკი, ეგრეთ წოდებული ბათუმის ბულვარი. ის ზღვის მთელს გაყოლებაზე მწვანე ზოლად გასდევს ბათუმს, რომლის სიგრძე 7 კილომეტრს, ხოლო მთლიანი ფართობი 130 ჰექტარს აღწევს. ტურისტული ღირსშესანიშნაობებიდან აღსანიშნავია ბოტანიკური ბაღი, მოცეკვავე ფონტანები, დელფინარიუმი, ოპერა, თეატრი, მუზეუმები, ძველი და ახალი ბათუმის არქიტექტურა. ღვთის მოყვარულებს ბათუმიდან 1 საათის სავალზე, საუცხოო სანახაობაელით მთიან აჭარაში მოგზაურობით. სწორედ აღნიშნული მრავალფეროვნება იზიდავს ტურისტებს აჭარაში და მათი რაოდენობა 2013 წლის ზაფხულში 1.3 იყო, ხოლო ზრდა წინა წელთან შედარებით 30% შეადგენს. ბათუმიდან 9 კილომეტრში თურქეთის საზღვრისკენ მდებარეობს სარფი-კვარიათი გონიოს საკურორტო ზონა, რომელიც ცნობილია ყველაზე სუფთა ზღვით მთელი აჭარის რეგიონში. და შესაბამისად ზღვის მოყვარულებისათვის ყველაზე პრესტიჟულ და პოპულარულ საკურორტო ადგილს წარმოადგენს. მთის და ზღვის საუცხოო შერწყმა გონიოს ბუნებას უნიკალურობას მატებს. გონიოს ღირსშესანიშნაობაა გონიოს ციხე აფსაროსი, რომლის შესახებ ცნობები პირველი საუკუნიდან ჩნდება. გონიოში ჩვენმა კომპანიამ გადაწყვიტა სასტუმრო კომპლექსის განვითარება. ჩვენი კომპანიის პროდუქტის უნიკალურობა იმაში მდგომარეობს, რომ თქვენ შეგიძლიათ გახდეთ ჩვენი სასტუმროს ნომრის მფლობელი. ეს არ არის ბინა კორპუსში, რომლის შენახვას და მოვლას დამერწმუნებით საკმაოდ
დიდი თავის ტკივილია და დაკავშირებულია ზედმეტ ხარჯებთანაც, ამ შემთხვევაში ჩვენ თქვენს მაგივრად ვფიქრობთ და ვუვლით თქვენს ოთახს, როგორც ასევე მთლიან სასტუმროს ინფრასტრუქტურად და ვეწევით მისი შენახვისათვის მთელ აუცილებელ დანახარჯებს. თქვენივე სასტუმრო აპარტამენტში შეგიძლიათ მიიღოთ მთლიანი სასტუმრო სერვისები და შესაბამისად მიიღოთ უფრო მეტი სიამოვნება დასვენებისგან. ამასთან ერთად თქვენ შეგიძლიათ მიიღოთ დამატებითი შემოსავალი თქვენი აპარტამენტის გაქირავებით. ჩვენ გთავაზობთ ერთოთახიან და ოროთახიან სტუდიოს ტიპის აპარტამენტებს. ერთოთახიანი აპარტამენტი საშუალოდ 27 კვადრატული მეტრია და მისი სრული ღირებულება გარემონტებულის, ავეჯით და ელექტროტექნიკით $36,000. ოროთახიანი საშუალოდ 37 კვადრატული მეტრია და ღირებულება $49,700 შეადგენს. აპარტამენტის შეძენისას მოქმედებს შემდეგი გადახდის პირობები. მშენებარე კორპუსზე შეგიძლიათ ისარგებლოთ ერთწლიანი შიდა უპროცენტო განვადებით, ხოლო საქართველოს მოქალაქეებს BTB ბანკთან ერთად გთავაზობთ საქართველოში უპრეცედენტო იპოთეკურ პროგრამას, როცა თქვენ იხდით აპარტამენტის ღირებულების მხოლოდ 30%-ს და დანარჩენს გაფინანსებთ ბანკი შემოსავლების დადასტურებისა და დამატებითი უზრუნველყოფის გარეშე წლიური 3,7% საპროცენტო განაკვეთიდან.